მოგესალმებით ეთერშია კაცების შოუ. გადავით ოფიციალურ თემაზე. პირველი არის აი უყურე პირველი თემა წერია, თან ის დაშიფრულია. ეს არის კლიმატის ცვლილება, ხო, არის ბევრი ლაპარაკი ხა იმაზე, რომ კლიმატი იცვლება, დათბობისკენ მიდის დედამიწა. ამ კლიმატის ცვლილებებს რომ შეიცვლება საქართველოს, რა თქმა უნდა, ხო, აღარ იქნება ისეთი, შეიძლება ისეთი ადგილ-ადგილ რა. შეიძლება გაჩნდეს უდაბნო. მე წელს ამთაში გუნდა ავიღე და საყინლეში შევინახე. შეიძლება ეს ბოლო გუნდა. და მე მიწაზე ძვირად გაყიდე თუ რომ დაცხება ძალიან და უდაბნო რო იქნება გამოიღე ალოკავ და ამებს კისერზე დაირე თო. ან ისე რა, ფრთხილად, მაგრამ ესვრის ხოლმე მეგობარს. და გუნდაობა შემოუნახონ თაობას. თვითონვე დაიჭირონ. არ დაკარგოს. ისე უცნაური იქნება, ხო, რაღაცა დათბობა რომ წამოვიდეს, შესაბამისად კლიმატის და ყველაფერი შეიცვლება, ხო, არ იქნება ესე. ამდენი წე არ გვექნება არანაირად. ამდენი მდინარე წესით. წესით, ხო, გვექნება ესეთ დამშრალი კალაპოტები ძირითადად. შავი ზღვა დაშრება, ტერიტორიები მოგვემატება და ხმა არ ამოიღოს ვინმემო დაკარგულება. რუმინეთამდე ვიქნება. რუმინეთი იქნება ჩვენი მეზობელი. აუ, ისე წარმოიდგინე სომხებისგან კიდე უფრო შორს წავა ზღვა. ესე ახლოც აღარ იქნება. ხო, მაგრამ მაშინ ამაზე ეხლა ვერ უნდა ვიზრუნოთ რა. ეს ზღვა რო წავა თუ არ მიუყევით, ვიღაცა შეგვასწრებს და დაიკავებს ამ ძირძველ ქართულ ფსკერს. და მიუყვეთ მერე. უნდა მიუყვეთ. აუ, ისე ზღვა რო დაიწეს უკან რამდენ რამეს იპოვი სანაპიროზე. ვიღაცის ჩაგდებულ თმისა მაგრს ჩავარდნის უფრო სწორედ. ხო, მარე ნაპირზე. ჩემს საათს. ა, შენ ხარ მაქსიაში? ნაპირზე ციპოვი ჯერჯერობით არ არის ზღვის დაშრობა მაგისთვის საჭირო. ზღვა რო დაშრეს ბევრი კაი რამე მოხდა. ბოსფორისის აღარ იქნება სრუტე, იქნება ბოსფორის ქუჩა. აი, ბოსფორის უღელტეხილი რაღაცა უფრო ეგეთი იქნება. ვაკე საბურთალოსავი ეს გაჭრილი რაღაცა. გაახვალ. იმის ბადეებს გააფენენ აქეთით, რომ არ ჩამოიყარონ მიმხმარი თევზები. აქ რო უდაბნო იქნება. საქართველოს იქნება უდაბნო და ქრიშიანი არგიტონი იქნება აკლემი. ერთი აკლემი ოჯახში, ზოგ დიდარ ოჯახებს ორი აკლემი ეყოლება. ცოტა დაბალი, კალის აკლემი და ჯიპი აკლემი. ჯიპი აკლემი. ჯიპი. შენი რამდენ კუზიანია და წავალ. ხო. რამდენ ჯამს. ოზები იქნება ძრავის მიხედვით, ხო. რამდენ ეკლიან ბალახჭამს. გაზზე გადავიყვენ და დავისვენ. და ბალონი როუდეს ერთ კუზში. უდაბნო გვექნება პირამიდები, არ არ იქნება საინტერესო. პირამიდები არ გვექნება. ჩვენ გვაქვს გამოქვაბულები ბევრი. მერე ვიქნებით გრილად რა. დღეს ბორის პაიჭაძის სახელზე ეროვნულ გამოქვაბულში. კარგი საფეხბურთო ამინდია. ჭიათურა აყვავდება. აუ, დავიღუპეთ ამათი ჭიათურაზე დაიწყო ლაპარაკი. ბევრი გამოქვაბული და მაღაროა. მერე მოიხსება ქვიშით. მერე მოადგები თქვენ ჩემ მაღაროს და მთხოვთ შემოშვებას და ნახავთ როგორ დაგხვდება. კი, კი, პარლამენტს კიდე გადაიტანენ. სად გადაიტანენ? აი ზღვა რო დაშრება იქეთ. მეგონი სათაფლიაში შეიტანენ. სათაფლიაში. გამოქვაბულში. გამოქვაბულში შეიტანენ და კიდე იქნება დინოზავრის და დეპუტატის ნაკვალევი. ძალიან მაგარია ვარსკვლავებს რო გახსნიან მანდვე და დინოზავრის ნაკვალევთან რო არის ვიღაცა რო აწერია, ვინ შეიძლება რო იყოს ეგეთი? დავით ბაქრაძე. აღამოიც და იქიდან დაიწყე. ქვემოდან აყევი ნელ-ნელა რო არავის არ ეწყინოს. ყობა ხაბაზე. ეგრევა. ნეიტრალური პასუხი გასცა. ხო, მოკლედ გამოქვა, მე მგონი მაშინ ადრე ხო იყო დათბობის პერიოდი, ხო გაიარა კაცობრიო. გამოქვაბულში მაგიტო ცხოვრობდა ადამიანი, სიგრილე იყო იქ, თორე განა სახლის საშენება არ შეეძლო. დავიჯერო ცენტრ პოინტი რამდენ ხასაც უნდებოდა სახლში, ისინი ვერ აღშენდა. მეორე თემა არის ხო ის არის რა ციკლი აქვს ჩვეულებრივი რა დათბობა გამყინვარება მორიგეობს და გამყინვარების პროცესში საერთოდ ხონ ერთ საქართველოს მივიღეთ. მაშინ ზღვა ისევ არ გვექნება. მოკლედ ეს ზღვა ზედმეტია მე როგორც დაიყინება და გვექნება შავი რაღაცა და გვეყოლება კრამალი. ჰოკეის კარგი ნაკრები.
კარგის რა გითხრა, მაგრამ ჰოკეის ნაკრები ნუ რა ვიღაცას ხო შეაგინებ ჰოკეიში გულიან. ეგარი კარგი ნაკრები. ო აბა. რა მომენტ არ მომიდგენია, იცი? დაუშვათ დაიწყო უცებ გამყინვარება. გამყინვარება დაეთხვა რომ დაუშვათ ავთოცკვიტინიძეს აქვს საზაფხულო მოდების ჩვენება და გამოდის ბედნიერი რა, წარმატები ჩაერ შეკვეთები ექნება და უცებ ტელევიზორი ხვალ მინუს 50 გრადუსია და გაგზენდება 8 წელი. ასე რომ ყველა გადაკეთეს ეს კოლექცია, უნდა გადააკეთოს საცვლების კოლექცია. ო ვაი, მეფო გამოსავ. ავთო დამირეკე მე რო ნახავ. რაღაც იდეები ხო რაღაც იდეები მაქვს. გამყინვარებაზე თბილისი ცხოველთა სამყაროს რა მოუვა. Ну, აკლემებს შეცვლიან თეთრი დათვები, ან მამონტები, პინგვინები გაჩდებიან, პინგვინები და დათვები აგიკენკავენ მოსავალს. დათვები შემოგივარდებიან ჭიათურაში იმიმაში, გამოქვაბულს. და ძალიან როგორ იარა ზამთრით ზაღლები გვეყოლება და იმით ვიბრით. კი, მარხილები თვლის. ზაღლის მარხილები. თან ზაღლები რამდენი ძგინა იმდენია თბილისის ქუჩებში? კი, უბატონო. ეხაც რო ვიაროთ, მე მგონი პრობლემა არის. კი, რატო არ დაგიმართ? ზამთრით. ოუები აღარ იქნება. აბა, ეკაია. ფოთი დაკარგავს თავის პეც. და რა გარჩება ფოთში? არაფერი. ზღვაცა და ზღვაცა. რაღაცა. და ხო ახალი კარები. ოღონდ ყველა საზღარი ხო ის ხმა არის, აი, კბენაზე უფრო საზღარი არის ხმა. კი. რაღაც ისეთი რომ გამეკონო სასიამოვნოდ მაინც მღეროდეს. აა, მართალია, რაღაც მელოდიას უნდა მღეროდეს. ნოკიას ზარს, ტირი-ტირი. ხო, ვარიც გირეკავენტი თორო. კი, მაგარი. და ვიან ვერ მოასარი ტელეფონზე ყოღო იყო და ამერიკა. ან შეიძლება რომ მესმენა არა მაგრამ კი არ მღეროდეს ანეკდოტს ყვებოდეს ძალიან სასაცილო ანეკდოტა არა შენ გამოიყვანე სიმღერას თავისით ისწავლე იმდენი კონკურსები არის ადამიანება მოხდა კომა სხვა ცხოველებს რა უნდა უქნათ აი კოდავას მაგალითად ხვა თუ ბიოლოგიის გაკვეთილი გარ. მასალა თან არ წარმოგვდგეთ რომ კოდალა ცხოველია. თორე რაბაძის სახელი არ გიშველი. აუ ეხ ფრინველი და ცხოველი ჩემც არის ცხოველი. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. კოდალი ახსე. აი ყველაფერს ველოდებოდი. აბსოლუტურად ყველაფერს ერთადერთი კოდალა რაღაცით მაინც გავდეს ცხოველს. მაგარი ცხოველია კოდალა. რატომ მეწონა? თევზი, თევზია კოდალა. არ დაგიჭერია? ციაზე მოდის. კოდალა? კოდალა, მიადგება და უკაკუნებს იმას. ხეში უნდა შეძრე და იქიდან ითევზაო. ბიჭო, ამ გაყინულ ხეს რომ მიადგე. კოდიში. ეხა იყოს ათევზაოდ რამდენიმე დღეს წინ და კუდა იჭირა. მართლა? ანუ კოდალა ჩემი. ამ მეტევზე კი არა ვარ, რა გამოვდივარ? კუს ოსტატი. რაგა ყურა დაიჭირე რა ოსტრი გააკეთე კუს ოსტრი. არა გაუშვიგა თევს უშვებ და კუს წამოვიყვანე რა უცნაური. აი მე ვარ უცნაური კუ დაიჭირე და მე კიდე მე ვარ. რა ვქნა წყალში იყო ჩავარდნილი და იმა თავისი არჩევანი თვითონ გააკეთა. კუმ კუმ ჩავარდნილი იყო. მარა სხვათა შორის ესე წახვალ. მაგრებს როგორ არის? მოხუცები ხო არიან ლოგინად ჩავარდები. კუ იყო წყალში ჩავარდნილი. კუ რომ მოკლა ისე წყალში ვერ ჩაიყვან თუ არ ჩავარდა. აი, მარა, ესე სამხრივათაც ნუაში უქებთ ახლა. იმიტომ რომ იმ ტბაზე იყო ძალიან ბევრი ხალხი და მარტო ამან დაიჭირა კუ. აი, მოიცა კოდალაზე საუბრო. ხო, კოდალა. აი, ცხოველთა სამყაროს დაუბრუნდეს კი. მეც ცხოველს ვეძახი კოდალას, ასე რომ. აი, მე შენ ეძახი და ეს ამბობს რომ არისო. ხო, იყოს აი. ცოცხალა და გვაკლდა. ცხოველებად, რომლებსაც კოდალა ჩერის. ახე როგორ დაგიჭირე? მცენარეებად და ადამიანებად. ჩემთვის კოღო ცხოველია. აჰა.
არ გაგიგვირდეთ ახლა დათვი რომ სცენარი აღმოჩნდა. ძველოდები ახლა. თან ისეთი მარადმწვანე. მედუზა რა? მედუზა თევზი. ჩამონათვალში რომ თევზი არის და ხო, თევზები გამოვაჩა. ხმელეთის ცხოველებზე. ხმელეთის ცხოველები კოდალა, მედუზა, თევზები და მედუზა. ერთად მოაბიჯებენ. ცაგა, შენ რაღაცა უნდა დაწერო ის. ვაპირე. რაღაცა უნდა დაწერო, როგორ ბიოლოგიის წიგნი არის. რაღაცა. ან რაღაცა სახალისო ბიოლოგია. ძალიან სახალისო ბიოლოგია. აი, რა უქნათ ახლა სხვა ცხოველებს? კოდალას გამიწვიეს, ჩვენ არაფერი არ უნდა უ როგორც ახლა არის და ვიღაცა ისეთ ადგილას უმლის პინგვინს, სადაც არ არიან პინგვინები, კოდალასაც მოუვლის. ხო არის ეგეთი კაცი არა? საწყალი კოდალას იმის მოსავლელი. კოდალა დარჩა. ვისი მედათ არის კოდალა დარჩენილი? აუ ესე მაგარია. როდილით რო გამოდის და ესე რესპუბლიკელები მყავს მოსავლელი რომი მარტო კოდალა ხო არა კოდალა ციყვები მგლები ზღარბი ზღარბი ძალიან ცუდ დღეშია კოდალა ოფოფი კი და შეიძლება ზოგიერთი პოლიტიკოსი კოდალის მერე მოდის პრიორიტეტები კოდალის გადარჩენა უფრო მნიშვნელოვანია კი აა შენ გაიხარე ახალ თემას შემოგთავაზებთ. შემდეგი თემა არის ქართული ფილმები. ქართული ფილმები დიდი ხანია კარგი ესეთი თანამედროვე ფილმი მოკლედ ესეთი არ შეგვიქმნია არაფერი. თუ რაც სადაც იღებენ თანამედროვეს უფრო ისეთი არა. ნუ კაცურ კაც თუ არ ჩავთვლით რომლის სცენარიც ახლა შემო. არა ეგ სცენარად იყო და მე ვიძახე ფილმს და ეხა ძალიან პოპულარული არის რიმეიკების გაკეთება ამ ბოლო დროს რა. აა ჰოლივუდში სამ მიმართულებით მიდიან, ან ძალიან ძველ ფილმს იღებენ და იმას თანამედროვე აკეთებენ, იმიტომ რომ ტექნოლოგია განვითარდა, ბევრი რაღაცის კარგად გაკეთება შეიძლება. მეგონი ჩვენც მაგზას უნდა მივყვეთ და ახალი სცენარებს თან უნდა დავალიოთ. ძველი ქართული ფილმების რიმეიკები. ხო, რაღაც რაი გავაკეთოთ იმის რა, მამლუქის რიმეიკი. კი. უღონდ რაღაცები უნდა შევცვალოთ რა, თანამედროვეობასთან რომ ხალხი დაინტერესდეს, ხა ისევ როცა წაიყვანეს და სტამბულში გაყიდეს, აღარ არის ხა სტამბულში გაყიდეს რა. Amazon-ზე გაყიდეს. კი, მართალია. კლიპინგში მოყვნენ eBay-ზე. ერთს ქონა 5 ვარსკვლავი, მეორეს 4.5 ვარსკვლავი. ერთი წავიდა იმაში, რა ქვია. არა და ბიჭები არ უნდა იყვნენ. უნდა იყვნენ გოგოები. ოჰო. ერთი საბერძნეთში ბეიბისეთ, მეორე გერმანიაში. კარგია, გოგოები, გოჩა და ხვიჩა. სახელებს არ ცვლით, ხო? საუნდტრეკია გასარეპი. საუნდტრეკს ერთი ვიცი გარეპავს. მიაწერე კოდალას და ფოტოს. საუნდტრეკია გასარეპი. რამდენი საქმე უგროვდება ყველა გადაცემს. თან ეს მარტო ჩვენ. რამდენი საქმე მიგროვდება? ის აიპედი რომ ათხოვოს არც ფიქრობ. აი შენ კი არა, იმას უგროვდება. აი იმას აქვს. აიპედი? აიპედები. იმას აქვს ოქროს აიპედი. ორი. და დიდები. დასაკეცი. იქნება ესე 20-30 კილო თითო. ცოცხალი წონა. ეგ ხო არის რაღაცა. ძალიან ბევრი თამაშები აქვს. მილიონი. არა, 6 მილიარდი. 6 მილიარდი. ეს შეიძლება სხვა რამე. ასეულში შედის ბევრი თამაში. 6 მილიარდი თამაში აქვს. ეხა 75 წაუშალე. მაგრამ მაინც ყველას ბევრ თამაშიანი ხალხის ასეულში შედის. ეგ ხო ის არის, ცალკე ხალხმა ხო იცი ხოლმე გაზ გაბუქება რაღაც, რა, ვიღაცა რო არის ძალიან დიდარი ტიპი, რაღაც ძალიან ცნობილი, იმას აქვს რაღაცა მაგარი. ეს საქართველოში ხო ის მიღებული. აუ, ბიზნეს მიქსერია. რაღაცა ეგეთი გამოგნები, აი რანაირი მიქსერი შეიძლება რა კონდეს. აა ძინამ ბალიში გამო. ბალიში გამოიდა, სანამ თავს დადეფორმას იღებს. რაღაცით ხო უნდა გააკვირო, ხო? ითulis რამდენ ჩასუნთქვას აკეთებს. და დიდით ნახავ რომ ამდენად რაღაც ჩასუნთქები მომემატა იქ იმან უნდა წავიდე. ხება ბალიში რა ცხრა თავიანი გველეშაპიც დადებს თავს.
ბიძინას ხონია თუმე ციფრული მაშველი. ეხლა სახში ხო ბლუთუსი აქვს, Wi-Fi-ები. საერთოდ მაგას ჰქონდა და მერე გადაიღეს ეს თელფილისზე რომ უნდა. კიდე რა აქვს, იცი, 600 კილომეტრიანი საწრუპი. იმაში რა ქვია? ბაქოში რესტორანი. ბაქოში ყვეთავს რაღაცა. ტრუპავე. იქიდან დარეკა, ამოტრუპეთ ბატონო ბიძინა. იგუგე ჩაგებული. ტრუპუნებს. თან არც პრობლემა არ აქვს, დაათხლუპუნებს თუ უნდა იქ არ ხედავ მინდა. მარა, მე მგონი იქ ეგეთი რესტორანია რა. მარტო საწრუპებია და მომსახურება არის, არავინ არ არის. ყველა თავისი ოფისიდან. ოპერატორი იღებს და ეს უყურებს აქ პირდაპირ ეთერში, როგორ წლუპავს ბაქოში. კი და მე მგონი ეს ნავთობსადენში, მართლა ნავთობი კი არ გადის. მე მგონი ეგ არის საწრუპი. საწრუპი არის. და ეხა უნდათ რომ დავიწრო, ნუ პირში არეტევა არ არის, იმ და მოყვანა. ვერავინ ვერ ხმარობს ფაქტიურად. ძალიან სიგიჟეზე წავედი. რა შეიძლება კიდე რომ ქონდეს აი გასაკვირი. აი ესეთი ნივთიღაც ციფრულ მაშველზე ვიდეო. 600 კილომეტრია საწრუპზე. ჰალსტუხი აქ თავისთვის იყვანდება რა. ეგა. ჩვენ რო წვალობთ ხო იცი? იცი გაკეთება და არა იმანიცის და ისა და გასულია და და მაგას მეუნები ეგ გვიკრავს ყველას როცა გჭირდება ხოლმე იცი ამას არ დაჭირვებია მოხვალ შენ ჩემთან არა გამჭიდა ერთხელ შეგაწუხე და დიდი მადლობა არა ისა უმადური კაცი არა ვარ მე ისა გჭირდება ხოლმე გასულა იშვიათა ამ ერთხელ დაჭირდა ცხოვრება ამაზე იშვიათა და არა ერთხელ დაჭირდა და ღმერთმა დაუფაროს, მაგრამ ერთხელ დაჭირდება. მოიცა, მოიცა, კიდე რეებია ბიძინას. ბიძინას? საშლელი აქვს, საშლელი აქვს, რომელიც სუნებს იცვლის. შენ ბავშვებში ყველა სუნიანი საშლელი. სუნებს იცვლის, ხასიათია. ფოტოშოპის გემო არ ხონდა ისეთი. არა, რამდენმა გაიცი რა, ყოველას გასინჯულია გასინჯულია. გასინჯულთან ჩაკბეჩილი მაინც. კი, ჩაკბეჩით იწება გასინჯული. ცარცის მერე ძალიან გემრიელია. გადაფაპული მარტო იმას არ აქვს, ვისაც მშობელმა მიუსწრო. და წართვა და თვითონ გადაყლა. გადავიდე შემდეგ თემაზე. აღარ არის ამდენი ნივთი. რაღაცას ვამბობდით, კინოები. კინოები დავიწყე. რიმეიკებზე ხონდა და მე გადავედით იმაზე, რა ქვია, ნივთებზე და. და უცხოური ფილმების რიმეიკებიც რა შეგვიძლია ვაკეთოთ? მაგას ჩვენზე უკეთესად აკეთებენ ბევრად. ხო, მაგრამ ხო დასწრებაზია, ჩვენ თუ დავასწარით, ისინი ვეღარ გააკეთებენ. ვერა. შერწყვებათ. და ჩვენ ისეთ დედას უტირებთ, რომ იმას აღარავინ აღარ გაუკეთებს. რა ფილმს გააკეთებდი? ქართულად რა ფილმს გააკეთებდი? ნებისმიერს. აი მაგას ყველაფერს მოუხდებოდა რა. აი ლამაზმანი. ლამაზმანი თუნდაც. ფრიტი უმენი, ვისა თამაშებდი? ჯულია რობერტსი. რა მიშენდა? აი წარმოიდგე ცირკთან მოხსნის ვიღაც ქალს, ვიღაც მაყუთა ბიძა. ვა, კარგად იცი. უკვე ინტრიგა. უკვე მაგარია. უკვე ინტრიგა. რამანქანით 24-ით. და მიყავს იმაზე, ბაზრობაზე. ბაზრობაზე. ჩაძოს და არა, არა. ეგ მერე მიყავს. ჯერ ბაზრობაზე. შენ ბაზრობაზე არა ანუ სპეციალურად გამოტოვე ბავშვები უყურებენ მიყავს ბაზრობაზე არა ჯერ მიყავს კუსტბაზე კუსტბაზე რა პონჩი კუსტბაზე იყო ხოლმე ბუნაგი ამ ყველაფრის რა ცირკთან რო რომანტიკული ხო და ეგ მინდოდა რომ გამოგვეტოვებია მიყავს ბაზრობაზე აჰა კი მე ისე უნდა თქვა ეგ როგორ არის ბავშვებმაც რო უყურონ და უფროსებმაც რო არ იმასხნენ ისე უნდა თქვა კუსტბაზე მიყავს სავარჯიშოთ და უკვე ნავარჯიშები ნავარჯიშები უკვე ნავარჯიშებები და მოღლილები და მოღლეტილები მიდიან ლილოში მიდიან ლილოში ლილო მოლში მოდი მაინც რემეიკი რა
მერე ეს მარტოა სახში, ის მოაკითხავს მანქანი და იქ ჩიტები რო ფრინდებიან, ხო იცი? არა, ის უბრალოდ ფრინდებიან ცელოფნის პარკები რა. ლამაზი სცენა იქ. ეს თავის კრედიტ ბარაც კი არ უტოვებს, ეს უთო ჩეჩკი ფული. ეს ხელში ჩაუკუჭავს და იმ გოგოს მიხედეთ. არა, ეტყვის მე ხო იცი თუ ინა ვარო. ის მომენტი როა, იცა რომ მოაქვს გამოძახები ფენოვანები შემოდი. სამკუთხედი ფენოვანები. კი და ტანსაცმეს რო იცვლის, აქ უნდა ვიღაცა უკმაყოფილო გამყიდველი უყურებს რა, ჰე, ნუ დროზე ახლა. გამასტრო ავტობუსი და მეორე გამყიდველი ძახის. კარგი კოპტები გვაქვს. სხვა სექციიდან შემოსული. შემოდის კაცი ან ეს გამყიდველი, ესენი სხვა ფერები ლამზირასთან, მაგრამ გარბის უკვე რაღაცა ელფერი აქვს. ეს ცენა გადასარულა. კარგი, ჩააცვა. ჩააცვა დაახურა. ჩააცვა დაახურა. მოყავს ამ იმითი, რა ქვია. მაგრამ ეს თვითონ მოდის, ის წავიდა და მომა მეკითხოს ხო? მოდის თვითონ მარშრუტით. მარშრუტით. და ეს უჭიროს ბაზროვის პარკები რო არის ისინი. ის ეთყობა რომ კარგად ივაჭრა. სამგორის მეტრო. არა, არა, მოდის მარშრუტით და ცირკთან გააჩერებიებს, რომ თავის დაკალს რაღაცა გადასცეს. აი, ხედავ. ვალს უბრუნებს. ვალს უბრუნებს იმ 50 კაპიქს. ღომზე რო დაუმატა. ეს რა არის? რაღაცა ფაფი, რომანტიკა მოკლა რა. ლამაზმანი რომ ღომს ჭამს. თუნდაც ჯულია რობერტს დაიქნა. რომელ ღომს იცი? აბა ღომი გოგო. მარტო სახელი როა ღომის ხომეთი არაფერი ჩამოტარებით ალაგალაგ შეფერილობას აი გააგზე და მიიყავს ეს რაღაცა ეს თავისი დაქალი მაგრამ ღომის სცენა საკვანძოა მიიყავს თავისი დაქალი ამ ცირკიდან ამასთან სახლში დაქალი მიუდრია ეგ შეცვალე საერთოდ ბიუჯეტი იქ არ მიყავს სხვა ფილმი აქვს ნანახი ეგ ის არის ჩვენი გადაცემის მერე რო იწება დაქალი რომ იყავს. ხო, პორნო ვერსია. ამას რაღაც სხვა ვერსია აქვს რაღაც ის. ჩამოკაჩული აქვს იგივე სახელი. კალი არ მიყავს სახლში. დაუტოვებ 50 თეთრს გამოსკდა თქვენი მუცი. მინდოდა რომ რაღაც პატივი ეცა იმ გოგოსთვის. ნიკავსა. და თვითონ მიდის სახში და მე ცხოვრობენ ბედნიერად და თითქოს. სულ ეგაღარ. არა, რაღაცა აქვს. აბა არ მიაყვანინეთ ის კაი. მე ცხოვრობენ ბედნიერად და თითქოს ლაზიკაში. ნარე, ეს მასი თვამ რა, სვანაი ელფერი. უკვე ჰეპი ენდია. უკვე ოსკარი ხელში უჭირავს ზანგებს. აი, ჭრიჭინას ჰოლივუდური ვერსია გადაიღე, აბა. ჭრიჭინა არის ანჯელინა ჯოლი. ხო. და დამდელდელდელდელ. არა, არა, რაღაც ისე. ოღონდ რა არის ანჯელინა ხო ვერ მღერის და პირ სამოდროს ბიონსე მღერს. და ფრაზა მაგარი. რა ძნელია რომ სოფელში არის ორი ანჯელინა, ორივე ჯოლი და ორივე ბრედ პიტის მეუღლე. ეს უკვე სინანულით უნდა ითქვას. მოდი შემდეგ თემაზე გადავიდეთ, იმიტომ რომ ფილმებს ესე ნუ გადაყვები, თორე ხო იცი. შემდეგი არის არჩევნები, ნელ-ნელა უფრო ხურდება და ხურდება, მომზადება უფრო სწორად არჩევნებისთვის. და ერთი ესეთი იდეა არის, აქ ესეთი, რომ არჩევნებისთვის აუცილებელია, რომ რაღაცა ახალი უნდა გააკეთოს, თორე ძალიან ერთი და იგივე ხდება სულ. ყველა პარტია აკეთებს ერთი და იგივეს და უკვე ხალხზე აღარ მოქმედებს ეს. ან დაპირებებს ამბობთ? გინა დაპირებები, გინა. ხო, აი იმას რა ჩვენ ამას გავაკეთებ, ჩვენ რომ მოვალთ. უფანტაზიოა ეს აქვს სლოგანები. ეს საშინელება ესე აღარ გაგრძელდება. ყველაფერი ესე იწყება და ისე ხვეები თუ ლაპარაკობენ ჩვენ ვაკეთებთ მეორე მხარე და მოკლედ არ თავდება რა, ერთა იგივეა. რაღაც ახალი უნდა შემოიტანოს, ვიღოთან ახალი რაღაცა დაპირდე ხალხს. და ის ხოვებული. ხო, მე ხა ასრულებ, არა ასრულებ, ხა თავარია მოიგო და მე რაღაცნაირად ამას. მე მაქ რაღაცელი. მე გავასუქებ საქართველოს. და მე რეიწებ. უკვე პოზიტივია. ხო, ქოლესტერინიანი რაღაცეები, გენ მოდიფიცირებული და ორი წლის მე დიდი მიტინგი როა რა, ყველა მცუკანი ხალხი დგას. ცოტა, მაგრამ ცოტა, მაგრამ დიდი მიტინგია. ცოტა ხალხია, მაგრამ დიდი მიტინგი. ხო, და CNN-ი როა შუქებს მცუკანი ხალხის მიტინგი როა და მაინც რო უკმაყოფილო არიან.
აი, მეორე სლოგანი. მე დავასუქებ საქართველოს. არა, მე მგონი რომ ხომ მიმართულებით უნდა წავიდეთ უკვე. მაგალითად სოციალური, აი მაგალითად არა, არა, სოციალური, თეთრი გაზი, ერთი თეთრი წყალი უფასო, ხელფასი რაღაც გინდათ. ეგეთი დაფინება. არა, მე მგონი რომ საერთოდ სხვა განუნდა წავიდეთ რა. აი როგორ მითხარი. აა, ვერ გავიგე. მე ყველას მოგესალმებით. აი ესეთი სლოგანი იყო თავრობაში. მაგას ასრულებ კიდევ. ხო, მე როა, მე რო ამირჩევთ ყველას მოგესალმებით. და კაცი კაცური კაცი თავის სიტყვას ასრულებს. რა რომ გამოხვალ გვენ თანამდებობაზე ხო კიდე გამარჯობათ, გამარჯობათ. გამარჯობათ და აა თქვა შეასრულა. შემდეგ არჩევნებზე ახალ გამარჯობა შენი. ესეთი სლოგანი. კი, მაგრამ ინტრიგანი გამოჩდება ვიღაც. უცებაა იგი შორიდან. გამარჯობა და გაიქცე. და წავა მე. წავა და იყოს მე ნივიჟუ დამადო. წავა აკუსთან დაждდება პირდაპირ. კავკასიას. თვითონ უსალმო როა ეს სლოგანი არ მოეწონა რა. გამარჯობა არა ვარ. მე ვარ ზდილობიანი ადამიანი. ქართველები ადრე იცი რა შვებოდნენ? რა შვებოდნენ? საქართველოში იყო ეგეთი წესი რომ შენ თუ ვინმე მიესალმებოდი, უნდა მისალმებოდი შენზე რანგით დაბლამდგომ ადამიანს. შენზე თავადთან მისალმის უფლება არ ქონდა. უბრალოდ თუ იმას უნდა ჩაეთვალა ღირხარ შენ მისალმებოდი. არა, ის უნდა მოგსალმებოდი. დიახ, როდის მოგესალმებოდა. მე ადამიანს არ ვაგრძნობინებ, რომ არის არ მინდა ხა ის სიტყვა ვიხმარო და არ ვესალმები. თვითონ თუ მომესალმა, კი ბატონო. მას შეიძლება მაინც არ მიესალმო. სად ვიყავი? სლოგანებზე, სლოგანებზე. რაღაცა სარკონ უნდა მხანე სლოგანები გვინდა. ბიჭო, ისეთი უნდა იყოს რა. რაღაც კომერციულიც უნდა იყოს რა. და ისეთი უნდა იყოს ვაშკაცური, მაგრამ არაფერს არ უნდა პირდებოდე რა. მე ვარ და ჩემი ნაბადი. მაგარი. რამე მიდი მოადე. აუ ეგ ძალიან ეგეთი სტოგანი. როგორ მე ხმას მიცემ დედას გეფიცე. კი ან სად მიღამდება იქ მითენ. ვინ არ არის ეგ? ხალხო უნდა ბოლოს. სადაც მიღამდება იქ მითენდება ხალხო. ამირჩიეთ ხალხო და პატივისცემა ჩემზე. აა ეგ დაპირება. ხო და ეგ უნდა მაგარია. მე ვარ და ჩემი ნაბადი. სუფეშებზე ვიდი. კი ან კაცი ვარ და ქუდი მქვია. პარტიის სახელებში უნდა შეიცვალოს რაღაცა მე მგონი რა. რაღაც წინ რაღაც თანამედროვე უნდა დაამატო ალბათ. აი მაგათი. ერთიანი საქართველო HD გამოსახულება. ხო, მართალია. და რატო აქ სუდი ხა? ან ერთი და ან მეორე. აა, კიდე სასაცილოდ კიდე უცნაური რა არის? აი ხო არის გაზი ხუთი თეთრი რაღაცა. სხვა რაღაცის ფასებიც უნდა ჩამოთვალო. კივი სამლარ ნახევარ. დიდი სლოგანი რა, კარტოფილი ლარი, ახალი კარტოფილი ორ ლარ ნახევარ. არა, წინა სამი იყოს, კივი სამ ლარ ნახევარი, თუთი ყუში, უნდა რომელიც არ ლაპარაკობს 20 ლარი. რომელიც ლაპარაკობს. დიდი ჯაჭვი 60 ლარი. ქეტონი 600 დოლარი. ხინკალით ქალაქური 50 თეთრი. ხინკალი მთიულური 50 თეთრი. შენ და ბოლნა იყო, შემოვიდა ახალი ტყემალი. ხაცარო, გიზიდო. საკუთარი სასმელით პარტიაში შემოსვლა გზავნილი. მაინც რესტორნამდე მივედი. წყალი ჩაუშვით. ეგრარ. არიცი მაგა. ძალიან ხალი ჩაუშვით. მე არ მინახე. თალი ჩაუჩვი საიდან მივიდა? რატომ წერია ტუალეტში? არი ჩავ. პატივი ეცი დამლაგები შევა. მან წინ უნდა გეხვეწები და უკვე პარტიის სახელი. გეხვეწები წყალი ჩაუჩვი. არა, გადავიდეთ შემდეგ ნაწილზე. შემდეგი ნაწილი, როგორც ყოველთვის ჩვენი გადაცემის არის, რომ ყავს დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარია ანატოლი ბოიცი. როგორ ახარ? ესე გადავდივართ. ესე პირდაპირ ეცი. მოგწონს ჩაი, კარგი ჩაია? კი, კაი ჩაი. ანუ დავიწყეთ უკვე? კი, კი. დავიწყეთ. ერთში ანუ მოგესალმებით.
და სანამ და გავაგზელებ, სანამ გავაგზელებ შენთან ბოდიში, რომ გამარჯობა და გასწარი რა. ერმა მოდიბური რა. აი, გაგიმარჯოსო უთხრა. აი ეგ არის. აი ეგ არის. ესე ნერნება რა. არ ვიცოდი, მე უბრალოდ მე პატიებ. ანატოლი ბოისა რო გამარჯობას დაღასწრე. მერე კაც. შევრცხვი. არა, მაგრამ ისიც ამაქან. შენი მხარეც მიჭირავს რა, ანუ რო დავჯექით ხო, გამოცხადება რო იყო ყველაზე ესე იგი მხურვალე აპლოდისმენტები შენ მხარეს. ეგ აქტორი ეთერში უწევთ ხოლმე და თანაბარი. ეგრო გახლა გაგის არ მოყვე. როგორ ჩანს ეს პირველად არისო, ხო? და სულ ამას რატო უჭირავს აიპედი? აიპედი ტაშზე არ არის? გიორგიზე რატო ეს ყველა ეს მინდა პატიჟა ხო? რაღაცას მიგორე მე. ბიჭო, შენ სპორტში ხო ვერ ერკვევი? როგორ ვერ ერკვევი? აა მართლა. აა რა უნდა ვთქვა, არ ვიცი, დავიბენი მკარგავ რა. ვერა. ვერა. ვერც მე, დარწმუნებული ხარო ბოისა. ვიღაცა მაღალი ნახისავი არ მიდგა. ამას ახლა ლაპარაკზე ბოის წობა არ ეტყობა. მე მგონი იმან მოიყარა და უთხრა რომ წამოდი აიპოდს დაგაცრევინე. და რა უნდა გავაკეთო, დარბილ ანატოლის რა გეტყვი გამოიჩენ. აი რაღაც არა, კიდე იყო პატარა შენიშნა რა. იმ გამყინვარებაზე საუბრობდი, ჰოკეის თემა იმას შეეხეთ. ხო და რო შეეხეთ. არ ეს ბოის არა. ეგრევე მიაბით გინება. ვერ გავიგე საქართველოში. მიაბა. ვინ მიაბა? სპორტი არ არის საქართველოში იგი, მაგრამ გინება რას მივაბი? ჰოკეის, ჰოკეის. სად უნდა ჩამესო ეხა ეს თქვენი სპორტი? გინებასა და ჰოკეიში, ორი? არა, სხვა სპორტი არ არსებობს. როგორ არ არსებობს, მაგრამ ყინულზე ყინულის კალათბურთი არსებობს? გამყინვარების დროს რო ითამაშო. და არ ჩემი უმუშევარი. დაუჭირე მხარი იმას. როდემდე გეყობათ ერთი აიპედი იმას ახლახან. შენ სპორტულ შეჯიბზე არ დადიხარ ხოლმე და რაღაც სტერიოტიპულად ხო არაზონ. შეგიგინია რამე სპორტის თამაშს? კი, კაცო, სახშიც ვიგინები. მაინდა-მაინც სტადიონზე უნდა წავიდე. შესამინებია. დაჯერ სახში შეიგინე. მოდი, კაცო. შენ მოგეშინე, მე დაშენ არ გეცნობენ ეს. ესე ჯე სვადროს ვერ ნახავ. ესე დაამშვიდა. კიდე თუ მოყავ ჩვენთან, თორე ჩვენ იქ მივწრე. ისა რა ქვია? აი თუ არ ვიცი სპორტზე. აბა ნახოთ ერთი რა შეკითხვას დასავს, რომელ სპორტზე? არმიაში თამაშობ ხო? არმე სპორტი. ეს რა ჩვენ უთხარ, აი დახარჯავს უცბად. თავდაცვი სამინისტროს კონჩი. აბა მიდი. შენი ძმა რა შვება, ისიც კალაბურტი. შენი ძმა ისვენებს ჯერ. ისვენებს. მაგრამ კალაბურტელია. ამას გაუსვი ხაზი, რომ კალაბურტელია, ისვენებს. არმიის გუნჯი თოთ ლაზიკაზე ეკითხე ცოტა. აი ცოტა. ესა თქვენ როგორც ვთქვი სპორტული ოჯახიდან ხართ, ხო? ნამდვილად ეგრეა. დე მამაც დედა. ხელბურთელი იყო, ფრენბურთელი. ო, ეს ალბათიც დრო განსხვავებული ხელბურთი ფრენბურთი. კი, ვიცი. როგორ იცით გეტყვი რა? ხელბურთი იცით რომ ხელით თამაშობენ და ფრენბურთი ფრეფით. ექსპერტ მამი ბანკა. არა, მარტივად ვამბობ. შუაში როა ღობესავით გამიგონ ის არის ფრენბურთი და აქეთიკიდან როა ის არის ხელბურთი. კარგი. აქეთიკით? რა? კარებებზე, კარებებზე. ბადეს გულისხმობ. ესე იგი, ეზობას აკავშირებს ხოლმე. კიდე რა ზვილაპარაკეთ უცებ გამას. ბიჭო, რამდენი უცხოელები აგიყვანეთ იმ არმიაში, დო?
ეს ნატოში ნენელა შევდივარ. აა ეგეც თავისთავად ეგეც. რა ქვეყნიდან ხავ? ამერიკელები, ერთი შვედი და ერთი პორტორიკოელი. და ქართველი მარტო შენ ხარ, ბოისა ფოთქი. ისიც იმიტომ რომ დაჭირდა სიტუაცია. თორე ისე. იმიტომ რომ გაწადილა. და ისე ეს უცხოელები დიდი ხანია აქ არიან უკვე. არა, აი ისინი გაჩვენეს აზი არ არიან კალათბურთის ჩემთან. საერთოდ რა. მე განიშნებ ერთ-ერთ მე დაუსვის ჩაი. ჩვენ ახლა მისვენებთ ანუ აქ რომ ჩამოვიდნენ აგვისტოში და წავიდნენ მაისის ბოლოს. ო ასე ამ ხა მარტო ჩვენ 4 მუშაობს მე გვენ ამ შუა ხამისას. და ნაკრებშიც უცხოელები ბევრი არიან. არა, ნაკრებში მარტო ერთი არის ამერიკელი, რომელიც ანუ გვეხმარება ესე ვთქვათ შერჩევის შესარჩევი ეტაპის გადალახვის. ანუ გუნდში უცხოელი არა ყავთ არავი? ნაკრებში არა ნაკრებში ერთი თუ არ ჩავთვლით იმ ამერიკელს და თუ არ ჩავთვლით ჩემ თავს ის თამაშობს ამერიკელი? თუ წრფნელია. გეხმარება ვიცეთ. ანუ ძველიც უცხოელი აქედან გეხმარება. მიდი მოისა მიდი. თუ თვითონ იმედია ეგრე არ იქნება მიდი მიდი. მაგრამ არა, ხა როგორც მიდი, მე მიდი ბოისა მიდი. არა, ჩემზე ჩაიგდია. ეს ამერიკელი მოტივაციას გიმაღლა. გამთამაშებელია? გამთამაშებელი. რამდენი ცოდნია? ნუ ამ ამერიკას ადვილად მიცეს მოქალაქეობა, ნაკრებში რომ გამოსულიყო. არა, ნუ ეხლა რაღაც ტესტები და რაღაცები გაიარა რა ის. რა ტესტებია ეს? გვითხარი მაგარბოქი შევით რა ტესტებია? ერთი ვიცი. მართლა ეგ აქ ასოლელი მარტო? ერთი კარგი ბიჭი. ეს ყველამ გავიარა თქვენი. ესე იგი გამთამაშებელია კარგი. კარგი. ესე არენანება რა იძლევა. გათამაშებს. იმედია მათამაშებს, ხო მათამაშებს. რა მინაიოთ ნაკრებში ვერ რა? ნაკრები მე არ გვინა ძირითადად მოქალაქეობას. ეს შეფუღებელი არა. იცი რა მაინტერესებს? ის 7 წლებს ამერიკელი ვარ არმიაში. რამე არ უკვირს საქართველოში? აი ესეთი რაც არ უნახავს პუერტორიკოში. პუერტორიკოელს. ძირითადად ყველაფერი სიმართლე რო გითხრა. რა, ჩურჩხელა ტყემალი. ჩურჩხელა ტყემალი. ხინკალი. მოდის პუერტორიკოში? არა, ძირითადად ანუ პრინციპში მაგრამ თუ გაერთნენ აქ ძალიან კაი დრო გაატარეს სუ სახში იყვნენ და ანუ NBA TV ქონდა ჩართული და აი იქ მშობლები არაყურებიებენ ხო აქ მაინც მარტოები იყვნენ და ანუ პულტი ქონდა ხო იცი სახში პულტი ვისაც უჭერავს ის არის ბოსი რა ძია ანუ პულტიზაც ის ესალმება პირველი. ამაზე გამახსენ და მაგარი ისტორია რა, ეგ ვაფშე საიდან მაქვს ეს ხუმრობათ. ბათუმში ვართ რუსთავის გუნდი რა და ერთი ახალგაზრდა გუნდელი მყავს. ხავდა რუსთავში. ერთად თამაშობთ რუსთავ. მე მოგესალმებით რუსთაველი ვარ და ჩავდით ბათუმში თამაშზე. და ამას უთხარი, ნუ რაღაც გზაში გავეთ, რაღაც მეთქი ჩემთან ერთად ჩემოდი ოთახში მეთქი, რაღაც დავილაპარაკოთ შემდეგ თამაშზე, ანუ პუერტორიკოელს. არა, რუსთავს. არა, რუსთავს. ნუ არაფერი განსხვავდება. ხო და არაფერი არა. ერთი ფერის იყვნენ ფაქტიურად. ხო და შევედით ოთახში და ნუ აი ველაპარაკები რომ ხვალ ცოტა ახალგაზრდა ბიჭია თამამათ შეუტიე რაღაც და თვითონ უცებ დაჯდა ესე სერიოზულად ესე მიყურებს და ესე ადგა უცებ ერთი წუთიო რომ იცოდეო პულტი უჭრავს ხელში ოთახში ვისაც აკო პულტიო ის არის შეფი, დირექტორი და ანუ ის არის ყველაფერი და აჰა, შენ პულტიო. და ის პულტი მოგცა. ტელევიზორის თავისთავად. ანუ კონდიციონერი თითით იყო რა, ანუ. და ე კლიმატურ ზონას გააჩნია. ბათუმში კონდიციონერის პულტია, რომ იცოდნენ თავად. ოღონდ ბათაშორის კონდიციონერის პულტზე გამახსენ და მე დაიქო ვიყავით თურქეთში ერთხელ ორ ვარსკვლავიან სასტუმროში. აიქიდან ერთი ვარსკვლავი თქვენ ჩაიტანეთ. მეორე იყო დიდი პარკინგი. მე ერთი ვარსკვლავი ქონდა კონდიციონერში ერთი დიდი პარკინგი. არა, ერთი ქონდა საუზმეში. ხო,
და ამ სასტუმროში იყო კონდენსიონერი, ოღონ პულტი იყო ფასიანი. და როგორ? არა უნდა დაგემატებია. დღეში დღეღამე ღირდა პულტი 5 დოლარი. ერთი დღის მერე თუ არ გადაიხდიდი, უნდა ჩაგებარებინა. და თქვა ჩაბარების წინო ჩართო და მისცემე. არა, გამოგირთავს, მაგრამ ქართველები ის ქართველები. თუ არა გრაფიკით იყო, რა დილას 1 საათი და 3 საათი ძილის წინ. გასწავლე თუ გინდა, შენ ხო გიწევს? კი, არა მარტო, ეხა შეხო დილიდან რო თქო ვიცას. ზაფხული სეზონი მოდის და ქართველ ხალხს ასწავლე დაზოგოს, როგორ დაზოგოს ფული იმ სასტუმროებში, სადაც ეგრე ხდება. ესე იგი, ხო არის კონდიციონერი ეს? ის რა ყურყუტი. ნახე რა ამაყია, რომ მიადინო. ანუ რა გასწავლე. გასწავლე სხვა ქართველებს. სწორდნა, თაობიდან თაობას გადაეცემ. ანუ ქართველებისთვის სამი ვარსკვლავი არის. ეს გადაცემა თუ ითარგმნება სხვა ენაზე, ეს უნდა ამოვიდეს. ის იხდება რა ეს ჩამოფარებული და ყურყუტს ეხდება ხუფი. აჰა. ყურყუტს ხუფი. უთხეში აქ შავი ღია. ჯო მაიცა მაიცა მე არ მესმის ხო. რა თქვი? რა ყურყუტი არ გასმის. მე არის ცივილიზებული ადამიანი ხარ და შეჯო მარტო ამა თუ ხსნი ესეც მითხარ. მე გეტყვი კაცო, ყურყუტი არის სპლიტ კონდიციონერის შიდა სისტემა. ეგ მეცაფიცო შევარია ეტყო. მაქს ფეროში მუშობ სპლიტი, ან გარეთ რაც არის, იმას ქვია. ყურყუტი? ყურყუტი ქვია ხო იმას? იმას ყარყატი. დინგი. დინგი და ყურყუტი. სულ სამი ნაწილია: დინგი, ყურყუტი და პულტი. ყურყუტი არის ფასიანი. არა, მაგდროს ეხლა უყურე. აი, ყურყუტი დინგი. და არა, ჩვენ საგვიხსნიებ. მოკლედ, ხო იმას გამოვაგებ, ღილაკია დააჭერ. თუ იმდენად დებილი საზოგადოება მოხდით, რომ ამას ვერ აკეთებ. მაინც როგორ მოწიწებით მიმართა საზოგადოება? მაინც არის გამოსავალი. სასტუმრო სხვა ქართველებთან ერთად მოილაპარაკეთ და ვინმე ერთი მაიღოს პულტი და სხვა ნომრებშიც ჩართოს. მეორე დღეს სხვა იყერს, მეორე სხვა და მაინც იაფად გამოდიხარ. აი შენ ახლა ამითი დაგუპე მთელი ისა ქართველობა ის ეკონომიკა აბაზე დგას ხო აცი სუ პულტიც რო დამხდეს უნდა მოუსინჯო ეს რა საინტერესო მართალი და პულტი წამოიღე იმიტომ რომ მეორე ჯერ მოხდები შეიძლება პულტი აღარ იმიტომ რომ ვიღაც აუცილა და წამოიღე ვინც ამ გადაცემას უყურა პულტი არის ძალა უფლება. მე მგონი ოქტომბერში პულტი სათამაშოა. დიდი ტელევიზორის პულტია და ვინც გამოჭრებს გადართავს. ან დატოვებს იგივე არ. ან გამორთავს უარეს შემთხვევაში. შენ დავიძილეთ. ამ სიმაღლესთან დაკავშირებით, ჩემ ყველაზე მაღალი ხარ ოჯახს თუ? არა. არა, ჩემს. ჩემი ძმა 2.6 არის და ის არის. ხო, დაი ყველაზე საერთ ის არის. შენ რამდენი ხარ? 95. დაგვალული ხარ. დაჩაგრული. პრობლემები, ნაკრები როცა მიდის, ან გუნდი როცა მიდის, თქვენი სადმე რომ მიდიხართ, იმიტომ რომ მე ეგეთი სიმაღლეებზე ვერა ვარ, მაგრამ მაინც პრობლემები მაქონია ამას. თვითფრენავში რაღაცა სიმაღლის პრობლემები. ხო, ნუ ძირითადად ხების საწავიო. ჩატევის. იმაზე ჩუ ვინ იქ ვინმე ჯდება თუ ის არის ვის გაუმართლებს, ხო იცი? თვითფრენავში რა ადგილი არის, ავარიული. არა, თავად ჩვენთან ისეთი სიტუაცია, ანუ ძალიან დიდი ხანი ერთად მოვდივართ მთელი ნაკრები, ანუ ერთი ოჯახი ვართ მართლა და ის არ პულტი იცის ყველა ხო? ის არ პულტი, არა, პულტიზეც არ არის, ანუ თავისთავად მე როცა შემილია შედარებით მოკლეზე დავჯდე, გრძელზე სხვა სხვა. და რამღელა ადაპტაცია. სასტუმროებში არ არის პრობლემა, ეხლა ვარსკვლავიანებში ვიცი რა არის, მაგრამ მიტომ ეს უნდა ხოლმე მე პრობლემა რაღაც რჩებოდი რაღაცა ხების კამი მიადგი. აი ლოგინის პრობლემა არის სასტუმროში მითუმეტეს. აქ შეიძლება რაღაც დიდი ლოგინი გააკეთო ან რაღაც. იქო სტანდარტული უაზრო ლოგინი. ხო არა, ძირითადად 2-10 არ იქნება სტანდარტი. ძირითადად არა გვაქვს პრობლემა სიმართლე რო გითხრათ. ფეხები ეს არ გაქვს გადაყופיლი ლოგინი. ძილის დროს თუ დიაგონალზე. აცალი ადამიანი ეს. რა, ეს თამაში წინ ჯობია თავი გადა. ანუ ყველა თავისთავად ყველაფერი გათვალისწინებულია ფედერაციის ფრიდ როცა მიემგზავრებით სასტუმროსაც თავისთავად უკავშირდებიან და
ყველაფერს ათანხმებდა. ერთი პატარა ხარვეზი იყო სასტუმროზე გამახსენდა, აი შე როგორც თქვი ხო იცი, ორ ვარსკვლავიანი იყო. ანუ კალათბურთის ნაკრები. ერთი ვარსკვლავი მომძრალი ქონდა რა, რომ ჩავედით. ანუ კალათბურთის ნაკრები რომ ჩავედით ფედერაცია რეკავს, რომ კალათბურთელები ჩამოდნენ და ისინი თვალისწინებენ, ხო? თავისთავად ეს როცა ამხანაგური შეხვედრებია, თავისთავად მოწინააღმდეგე ფედერაცია უზრუნველი ყოფს ამ ყველაფერს თუ ოფიციალურად. ან ფეხბურთელები რომ ჩადიან მოგონი საწოლებია ხოლმე. ხოდა ჩავედით, მოკლედ რუმინეთი იყო. და ესეთ როგორც გიორგი. ერთი ნახევარ ვარსკვლავიანი. არა, ორ ვარსკვლავიანი იყო, მაგრამ ერთი ესე ეკიდა რა საწოდავად. მოკლედ რომ დავყავით ნომრები, ესე ვთქვა, ნუ გამოსტაცა ერთმა მოთამაშემ, შეუასწრებს უყველას სასტუმროშიო და რომ გააღო, შევიდა ვიღაცას ეძინა თავის ნომერში, დაკეტილ იმაში. და მოკლედ რომ გააღვიძა, აქ რას აკეთებო, მე რას ვაკეთებო? ეს იყო ჩამოკიდებული ვარ. მე ორთვის აგმძინავსო, რას ვაკეთე? მე აქ ვცხოვრა. მე აქ ვცხოვრობ, ფაჯრიდან შემოვდივარ. ერთხელ ისე ნიუ-იორკი და ამსტერდამი კიდე რამდენიმე ქალაქია ცნობილი ძალიან პატარა ნომრიანი სასტუმროები და ერთხელ ისე პატარა ნომერში აღმოჩნდი, რომ ტელევიზორს არ ქონდა პულტი. და არც ეს უ პრობლემა. მე რომ მივხვდი რატო არ ქონდა. არ არსებობდა წერტილი. იმოთ აქ საიდან ტელევიზორს ვერ მიწოდება. აუ მართლა დაასახელე. როგორი ნომერი ქონდა, იცი? ნიუ-იორკის ნომერი იყო. კარებს თუ გააღებდა პირდაპირ უნდა დაწოლილიყო ლოდი ისე რა. და ფეხით უნდა მიგეხურა კარები. და ამ კარებს თუ გააღებდი, აბაზანის კარებს ერთდროულად ვერ გააღებდი, ეს უნდა დაგეკეტა და მე აბაზანის გაგეღო და ხედი ქონდა არაჩვეულებრივი. კედელი. აი პანჯალოს გააღებდი კედელი. აი შორტი არისო კედელი. იქვე. ამინდი რომ გაგეღო, უნდა გაგეხედა და მე უნდა აგეხედა. დახლებით 4-4-ზე მონაკვეთ ცისას დაინახავდი. იმ მომენტში თუ ღრუბელი გადაიფრენდა, ეს გამოდიოდა კოლგით. მე რო ბორდელში ვცხოვრობდი. ეხლა ამას სიამაყის გზობით არა თუწუნა. აგრა კითხვა უნდა იდი რამდენ ვარსკვლავიანი. რა გაგიჭირდა? სიუი ხიმიოთი მე და ვატო. ეს ვატო არის რომელიც არავინ არ თვინავს და ყველა ისტორიაში ფიგურირებს. იწყებს რომ მე და ვატო და მე ვატო არაფერს არ აკეთებ. აი რა კაცო. აქ გააკეთა. ვატო. რაღაცას გავაკეთები ბეღამ ისტორიაში. ვატო დაიტეხა. ორდეში აკეთებიეთ. არა, შეცუდად გას მოუწია. ბიჭო, არა, ეხა ბორდელია. სა საინტერესო რა გააკეთა? მოკლედ სასტუმროში მას მინდეს თხოვეთ, რომ კარგად გილას იყოს და თან იაფი იყოს რა. ჩავედი ბორდელიაში. ნუ ჩავედი. მართლა კარგად გილას იყო და მართლა იაფი. იაფი რა ხიდა 50 ევრო. ნუ იაფი იყო რა, აღარ მახსოვს ახლა. და ის გაგვიკვირდა რომ ყოველ მეორე ოთახს დაახლოებით ეწერა პრაივატ და ნუ და მე რა მოვაჩინე შიშველი კონსიერჟი მე რა მოვაჩინე და ეპატიჟებოდა აქ ის პროფესიონალი ისე ყველა ძველი პროფესიის წარმომადგენელი თავის საქმეს აკეთებს მოხმა წეულდნენ და ნუ მოკლედ ჩვენი რაღაც მივდივართ, მოვდივართ ახლა ცხოვრობთ ქალაქში, მაგრამ ესენი ხო ჩვენი მეზობლებია და ყველა გავიცანით რაღაც ერთი მეზობლური უკეთო და ამღერა. გადავიდა ის ყური გამოართვა. ის გადმოვიდა ხახვი ხო რაღაცა. ჩოთი რაღაცა უთო რაღაცა და საღამოს ქართულ ღვინოზე დაპატიჟეს. ამ შვეიცარელებთან ერთად, მასმინდლებთან ერთად გავიარეთ ამ ქუჩაზე. აი რაღაც პეროვის მაგვარი ქუჩა იყო, ფეხიც ასერღო და ჩაყოლებაზე სუნო ეს ეს მეძავები იყვნენ და ესე რომ მივიდეთ ყველა გვესალმა აა დავით როგორ თელი ქუჩა ეს შეიძლება გიყურებინ თოდი ცხოვრო ვატო მოკლედ აი ეს ვატო მე და ვატო
არა, ვატოც ამ დღეში. ვატო ეხა ეს ხო ჩემზე არ იყო, მე და ვატოზე. ამას შორიდან ესალმენა და ვატოც გადაკოცნი. ესე ჩართერა. ბიჭო, აი ყველა მეძავი გვიცნობდა მე და ვატოს რა. ეხა რო ჩახვიდე გიცნობე? თუ მოწერა. გაქვს მიწერა. ეხა მიწერა გაქვს. აღარ მგონია მუშაობენ, შეიძლება პენსიაზე არიან უკვე გასულები, რა ვიცი. ნახე Facebook-ში შეიძლება იმ ცურათებში აღმოჩნდე. თაობები იცვლება, ხო იცი? უნდა წავიდე ერთი რა მართლა გადავხედო. ვარაპირებ იქით. გაგატან მისამართს მომიკითხე რაღაც. მისამართს გაგატან და ყველს. მე მგონი გადავიდეთ მესამე ნაწილზე. კი ბატონო. კი, გადავიდეთ მესამე ნაწილზე ჩვენი გადაცემის არის კითხვა პასუხი. დარბაზიდან გვისამართ შეკითხვებს და ჩვენ აქედან პასუხობთ ან არ პასუხობთ ან უბრალოდ ფიქრობთ ამ შეკითხვაზე. ცდილობ ყველანაირად ცდილობთ რომ უპასუხოთ და თუ არ გამოგვდის მე რამენაირად თავს ვიძრენ და ვიძახით რომ ამ კითხვაზე გიპასუხებ ბატონი და მე შენ ცდილობ ამას. შეგვიძლია დავიწყოთ მესამე ნაწილი. მიკროფონი დაიარება დარბაზში და კითხვა შეგიძლიათ რომ დასვათ ნებისმიერ თემაზე, ნებისმიერ საკითხზე. ალალი კითხვები და კი ბატონო. მოგესალმებით, გიყურებთ და აი ყველა ძალიან პოპულარული ხართ და მეც მინდა და ძალიან გთხოვთ მასწავლოთ გზა უმოკლეს დროში ისევ პოპულარული რო გავხდე. ეს ის მომენტია. ეხა თამაშები იწყება და სიმაღლე როგორ არის თქვენ? გამთამაშებელზე, მაგრამ ყავს ერთი ამერიკელი. ესე იგი, უნდა დაიწყო ან რუსთავიდან უნდა დაიწყო, ან ქუთაისიდან. არა, ხო, აი ხო ჩემპიონატიც არის და მგონი იტალიელმა, ხო? ცნობილმა პიროვნებამ ზუსტად მართლა არ მახსოვს მოდელია. მოკლედ ცნობილი ადამიანმა თქვა, რომ თუ იტალია გაიმარჯვებს, მე გავიხდიო. ასე შეგიძლია თქვა? ჩვენ ანუ ევროპის ჩემპიონატს არ არაფერს არ ამოიღებენ. არა. შეგიძლიათ ფიას გაიკეთო, გაიმარჯვებს, გავიხდიო და მთელი ცხოვრება ჩაცმული მომიწევა. მადლობა. კარგად დავაგვირგვინე. ხონდა გისხა. გავშინა. შეკითხვა? კი ბატონო. მოგესალმებით. გამარჯობა. შემდეგი კითხვა მაქვს. პარლამენტმა რომ მიიღოს კანონი, რომ მამაკაცებმა შარლის ნაცვლად კაბა უნდა ატაროს, ვინ როგორ კაბებს ჩაიცვამდი? მე მინის. ფეხები მაქვს სასწაულად თლამა. მართლა? კი. თან გრილა. ზამთარში თუ ზაფხულში? ორივე სეზონზე. ზაფხულში თუ ორივე სეზონზე უნდა გვეცვას? არა, საერთოდ იკრძალება შარლის გამო. ზამთარში მაქსი. არა, ზამთარში კაბაშარვალი. კაბაშარვალი. აგზალურიაო შარვალიო და. კაბაშარვალი. კაბაშარვალი არის. კაბაშარვალი შეიძლება. აბა როგორც კოდავა ცხოველებში ეს კაბაშარვალი. შენი ზომა კაბების სხვა შეიძლება არც მინახია. მე ჩავისმე პრარეზიან კაბას. არ ვიცი როგორია, მაგრამ სიტყვა მომწონს. კი, მე მომწონს ის საღამოს კაბა. შენ უფრო მომიჯდება კოქტეილის კაბა. როგორი კაბა, ის ზურგი რომ მოშიშველი. ასე რომ მოდის. მაგრამ შიშველი ზურგი, ეგ რაღაც ცოტა თმები. ო, ეგ არის საღამოს კაბა. და აი აი და ის არის კიდე კარგი რა ქვია ბიჭო სარაფანი სარაფანი უფრო ირაკლი არა მე უფრო მე დახურული იქნება მთლიანად მაგრამ გამჭვირვა როლანდალდეს რა მოარეგება ამ კანონსამდე ხა ძალიან ისე მოეწონა ეს საღამოს კაბა და ასიზამდი თქვენ ისე გათამამდით რა შენ მოგიწევს ისე ნაკლებს პაჭკაზე ნაკლებს არ ჩამოწმებ პაჭკა და პუანტები მაგაც არ იქნება
საქართველოს ნაკრების პრიმა, პრიმა. არა, იცი თან კალბურთის ნაკრები ეს უმაღლებია. კიდე ყველასე რა და ბიჭებო ჩვენ შეგვიძლია. კიდე кай кай ფეხები მაქვს. არა, ფეხები ყველას კარგი მოქ ეხა ვისაც გიყურა. შემდეგი შეკითხვა? მოგესალმებით. გამარჯობა. ახალხან ჩამოვედი უცხოეთიდან და აზიარება რა ხდება ქვეყანაში? რა სიტუაცია საარჩევნოთ და მაინტერესებს რა გვპირდებიან პარტიები, ვის მიცეთ ხმა? ვერ გეტყვით, მეც ახლა ჩამოვედი. ძალიან ცუდი სიტუაცია. ჩვენც ვერ გეტყვით, იმიტომ დიდი ხანია ხავა. და შემეჩვია. ვერ ხდები, კარგია თუ ცუდია და და რატო ჩამოხვედით? კარგი სიტუაცია ხა ესენი აბუქებენ, მაგრამ ერთი ის არის თქვენთვის, შეიძლება არ მოგეწონთ, გოგოები მიყავთ ჯარში. და სათუ არ გაიქეცით, შეიძლება აღმოჩნდეთ კოჯორში. და სხვა შორის აი წინა სამაგოდ ჰაერია კარგი. წინა კითხვას თუ მოусმინეთ, კანონებია გამოსული. კაცები დადიან ახლა ჩვენთან კაბებით და ხალები პირიქით. ხალები ჯარში. და ჯარიდან რომ გამოდიან დასდებენ კაცებს. გამგელებული. კიდე кай пачка ჩავიწე. საქართველოს ნაკრები მაგერ пачка ირჩა თავის ფორმატ, მოკრედ, რა ვიცი. შენ მინიკაბით დადიხარ. ამაზე უარეს რა ქვეყანაში იყავით, მაინტერესებს. შემდეგი შეკითხვა? გამარჯობა, მე მოგს კითხო ბოისასთან. მაინტერესებს როგორ უნდა გავარჩიო ერთმანეთისგან ფეხბურთელი და კალათბურთელი. მე უპასუხე მინდა ბურთით. ყველაზე მარტივია ბურთით. ვაშეს რეგბისტიც ძალიან მარტო. ეს რა თავხედია? შენ ჯერ ცხოველის და ფრინველის გაჩ. ეხა შენ უპასუხე. ამაზე кай პასუხს მე ვერ გავცემ. თუ სპორტის სასახლიდან გამოდის და არის კარგ ხასიათზე, ესე იგი არის კალათბურთელი. თუ გამოდის სტადიონიდან და არის ცუდ ხასიათზე, ესე იგი არის კალათბურთელი. პირდაპირ შეიძლება თუ ცუდ ხასიათზეა ფეხბურთელი და თუ კარგ ხასიათზეა კალათბურთელი. გისმენთ? დიახ. მოგესალმებით. გამარჯობა. ჩემს სასახლს ძალიან თხელი კედელი. აჰა. და მეზობლა ცხოვრობენ ახალგაზრდა ცოლქმარი. და გესმით ყველაფერი. თელი ღამე არ მეძინება და რას მირჩევთ? არ მაძინებენ უფრო სწორად. მარტო გესმით თუ გძნობთ ყველაფერს. ისეთი ხელი კიდე. ხო, ძინა თქვამია, кай სექსი მაშინ არის, როცა მეზობელის კი სიგარეტის მოსაწევად გადის. არ ყველორი გავა და მოწევს. არ გახსენოთ. ეწევით თქვენ. შემდეგი შეკითხვა? დიახ. გამარჯობათ. გამარჯობა. ყველამ ვიცით, როგორ დაერქვა ჩვენს თბილის სახელი ან რაღაც რაღაცნაირად. კი, ხოდალა რომ მოკლა მე. ცხოველი. და თუ შეგიძლიათ მითხრათ, სხვა ქალაქებს როგორ დაერქვა სახელი? ან მოუფიქროთ როგორ დაერქვა. კასპი, კასპი იყო კასპის ზღვამდე ადრე დიდი ქალაქი. არა, არა. კასპის ზღვამდე. რა უნდა და გაჭედა. ამას მე გაჭედა და გადატვირთა. გავჭედე. ფარელი იყო. უცებ გადავთვალე რამდენი კილომეტრით არის გადასაწევი. და რა მიიღე? ჭიათურა ჩაყლაპა. გასპო მაწარმოებელი. რა რაღაცა მეორე მხარეს არის ნუგეშინია. ხო და ქარელი იყო კარელიის ნახევარკუნძული. ორი, აი როგორც მექა და მედინა, ისე იყო კასპი და ქარელი. ხო, ზუსტად ეგრე იქნებოდა. სოფლიოს ჭიპი. ხაშური? ხაშური თავიდანვე ერქვა. ჯერ ადგილს და მერე დასახლდა ხალხი. ამ რომიდან ხაშური ეწერა უკვე და დასახლდა. ზესტაფონზე რა იცი?
ზესტაფონი როგორ იყო, იცი? სტაფონი ერქვა. მე ინგლისელები რო შემოვიდნენ, არტიკლი მიაბეს. ისე ორიგინალი ზესტაფონი, ზესტაფონი. ეხლა არის ჩვენ ვეძახით ზესტაფონს კი. გადავიდეთ ესეთი აი ლეგენდების ნოტაზე, ესეთი კლასიკური გადასვლა. რა გვასწავლა ჩვენ ბოლო ნაწილი გადაცემის არის, რა გვასწავლა ჩვენმა დღევანდელმა გადაცემამ. დღეს ბევრი ვილაპარაკეთ ბევრ თემაზე და რა ვისწავლეთ ამ გადაცემამ. მე ამ გადაცემამ მასწავლა ის, რომ აწი ძალიან დავფიქრდები, ვის ვესალმები, რომ ხელი არ მომხდეს რა. აქამდე არ იცოდი. შე რა გასწავლა? მე მასწავლა, რომ აწი თუ სადმე წავალს ორ ვარსკვლავიან სასტუმროში, ჩემ პულს წავიღებ. მე მასწავლა ამ გადაცემამ, რომ უნდა ვიარო რაც გარკვეულ შეხვედრებზე სხვადასხვა სპორტის სახეობებში და ამ ბოლო დროს ყველას გირჩევთ, რომ კალათბურთს მივაწვეთ. იმიტომ რომ შეიძლება ჯეთეთი იმედი გვაქვს, რომ კარგი სანახაობა გველოდება და შეიძლება პაჩკა-პაჩკა ჩაცმული ბიჭები ძმა. და აგრეთვე მასწავლა, რომ ვირა 12 საათზე უნდა უყუროთ კაცების შოუ.